Ნაზიჯანე ზაშულმა დღეს არ გამორიცხა, რომ ანადალი დოლიძის პოლიტიკური ორგანიზაციის დაფინანსების საკითხის სახელმწიფო აუდიტის სამსახურიც დაინტერესდეს. ნაზიჯანე ზაშული, ახლა ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით. ნაზი, მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. აქვე ვეტყვი მაყურებელს, რომ ჩვენ ანადოლიძესაც შევთავაზეთ დღეს სტუმრობა. დღეს ეს არ მოხერხდა, თუმცა ჩვენ შეთავაზებას რაც აკვირველია ვტოვებთ ძალაში. ნაზი, გისმენთ. ანა საუბრობს, რომ კრიტიკა, რომელიც ისმოდა თქვენგან და არა მარტო თქვენგან, სამოქალაქო სექტორისგან პრინციპში მთლიანად, ანადოლიძე იუსტიციის საბჭოს პარალელურად პოლიტიკური საქმეების ამოწყებით არღვევდა კანონს. მან ეს შეაფასა ორკესტრირებულ შეტევად მასზე. თქვენ რა პასუხი გაქვთ? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. აუცილებლად კონტექსტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და იმას თუ რას უდგენს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრს კანონი. მე როდესაც საუბრობდი და ის კრიტიკა დავარქვით, გნებავთ ამას, კი ბატონო, არის კრიტიკაც. როდესაც საუბრობდი უშუალოდ ანადოლიძეზე, როგორც საბჭოს არამოსამართლე წევრზე და მის შეუთავსებლობაზე, კანონმდებლობასთან მის საქმიანობის, ეს რა თქმა უნდა ეხებოდა კანონის დარღვევას და ეს არ იყო ჩემი ინტერპრეტაცია. კანონში პირდაპირ წერია, რომ საბჭოს არამოსამართლე წევრი არ შეიძლება იყოს პოლიტიკური საქმიანობით დაკავებული და მეორე, არ შეიძლება იღებდეს ხელფას ან რაიმე ტიპის შრომის ანაზღაურებას სხვა ტიპის საქმიანობიდან გარდა დაუშვათ სამეცნიერო პედაგოგიური თუ შემოქმედებითი საქმიანობისა. ეს ორივე დარღვევა იყო აშკარად სახეზე. პირველი რატომ იყო სახეზე? ძალიან ბევრი ადამიანი ჯერ კიდევ სვამს, შეკითხებს მისი ასე ვთქვათ რამდენიმე მხარდამჭერმა, რაღაც სოციალურ ქსელშიც კიდევ ერთხელ გაიმეორა ეს შეკითხვები. ყველასათვის მინდა გავმარტო, რომ საერთო სასამართლოების შესახებ ორგანული კანონის მუხლი სპეციალურად ადგენს ამას 57 მუხლი, სადაც წერია, რომ არ შეიძლებოდა მას ჰქონოდა პოლიტიკური საქმიანობა. ინტერპრეტაციას ეს მუხლი, ინტერპრეტაციის საშუალებას ეს მუხლი არ იძლევა. ეხლა ვიღაცას თუ უნდა მხარი დაუჭიროს, ვიღაცას თუ უნდა რომ ანადოლიძისგან ვერ წარმოიდგინოს, რომ შეიძლება იყოს კანონმდარღვევი, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა გამოსავალს ყველა მოძებნის და საერთოდ იგნორირებას გაუუკეთებს ამ კანონს, მაგრამ კანონში ცალსახა წერია და მე როდესაც დავიწყე ამაზე საუბარი, ეს წერა კანონში და დღესაც ასეა. მაგრამ დღევანდელი გადაწყვეტილებით, როდესაც ანადოლიძე დატოვა იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე წავიდა, მან დაადასტურა ყველა ის კრიტიკა, რასაც მე ვლაპარაკობდი, ყველა ის ინფორმაცია, ყველა ის არგუმენტი, რასაც მე ვსაუბრობდი ამ კრის განმავლობაში, ფაქტობრივად დადასტურდა მისი ამნაბიჯით, მაგრამ რატომღაც მაინც ჯერ კიდევ მქონდა მოლოდინი დღესაც, რომ იგი ნაბიჯს გადადგამდა უფრო ღირსეულად, მისი არგუმენტები წასულის იქნებოდა უფრო მაღალი დონის, ამაში გულისხმობ იმას, რომ გულწრფელი იქნებოდა ის და არა ის შეტევითი ასე ვთქვათ რიტორიკა, რომელიც რატომ გონიათ რომ ამ გულს ყველა და არ ჯერა, რომ ეს არის სახელისუფლებო ორკესტრირებული კრიტიკა მის წინააღმდეგ. მან ახსენა ასევე 108 დეპუტატი, ასე ვთქვათ, მივხვდით მინიკულის ხო ამაში, თქვენი მხარდამჭერები მივხვდით და აქ მისი განმარტებით ასეთი დასკვნის გამოტანა შეიძლება, რომ დეპუტატები, ანუ ორივე მხრიდან ქართული ოცნება იქნება ეს თუ ოპოზიცია მისი, ანუ ანადოლიძის მომავალი პოლიტიკური საქმიანობის, ასე ვთქვათ, ჩაძირვა და კრიტიკა არის მომგებიანი ახლა ამ ორ პოლუსიანი ორივე ხარისთვის. ასეთი განმარტება ქონდა მას. რატომ შეიძლება ის არ იყოს გულწრფელი? მას ჯერა სავარაუდოდ ამის. გამორიცხულია, ის არ იყო გულწრფელი, როდესაც ამას ამბობდა, მან ძალიან კარგად იცის, თუ მე ვინ ვარ. ძალიან კარგად იცის ის, რომ მე არასოდეს არ მქონია დათმობები იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ისი ძალიან კარგად იცის, რომ მე არავისთან კომუნიკაცია, კავშირები, აი ამ ტიპის, რომ ვინმესთან მე გარიგებული ყოფილიყავი, არასდროს არ მქონია. მან ეს ყველაფერი იცის ძალიან კარგად. ჩვენ სტუმრები მქონდა ყვირაში ერთხელ. ანესთანაც მქონდა კომუნიკაცია თითქმის რეგულარული, ხშირ შემთხვევაში ინტენსიური თუ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იყო. ძალიან კარგად იცის მან მე ვინ ვარ. და მიუხედავად ამისა, ის მაინც ძალიან უხეში დაპირისპირებით, ასე ვთქვა, ცდილობს, რომ მე მესროლოს ტალახი, რაც მისი მხრიდან არ იყო ჩემი აზრით მიზანშეწონილი და ძალიან საინტერესო რამ შევნიშნე. ანადოლიძემ როგორც კი დააფუძნა ეს პლატფორმა, იმავე დღეს მას აი ამ რიტორიკაში და აი ამ ჩემს მიმართ დაპირისპირებაში აღყვნენ მისი ახალი პარტნიორები პოლიტიკური, მათ შორის იყო ელისაშვილი, რომელიც დღესაც აგრძელებს, ახლა ცოტა ხნის წინაც უსმენდი მის გადაცემას, სადაც ისევ ჩემზე საუბრობს, აყვა კობერიძეც, აი ძალიან გასაკვირი იყო ჩემთვის. ქვეყანაში არის უზარმაზარი პრობლემები, არც ერთს არ უხსენები ამ დღეების განმავლობაში, მე არ მომისმენია, რომ ქვეყანაში არის ბიძინა იმანიშვილი, რომელსაც აქვს არაფორმალური მმართველობა, ოლიგარქია,
აი რა ვიცი, აი ეს პრობლემები როგორ უნდა გადაჭრან, რას ფიქრობენ? რას ხედავთ ამ ყველაფრის უკან? ანუ იქეთ უყენებთ ახლა მათ? არ, არაფერი, უბრალოდ ჩემზე არ უყენე ბრალდებას, ეს არა ბრალდება, უბრალოდ მე მიტევენ ისინი და ჩემს მეტი ალბათ ვერ დაინახეს პრობლემა ამ ქვეყანაში თუ რას ნიშნავს, იმიტომ რომ ქვეყანაში სხვა ძალიან დიდი პრობლემებია. ისაუბრონ იმ გამოწვევებზე და ანატოლიძეს კიდევ თუ უნდა თუ აპირებდა ის გადადგომას. გადაედგა ეს ნაბიჯი დროულად, ღირსეულად, ისე რომ ამას ფასი მაინც ქონოდა. ისე წავიდა ის თანამდებობიდან, რომ ყველა მიფიქრა, რომ აი ლოგიკური იყო მისი წასვლა, უბრალოდ აი დაიხია უკან. ნაზი, აი თქვენ სულ, თქვენ და ანა იყავით, ასე ვთქვათ, თანამებრძოლები. მე მახსოვს არაერთი კრიტიკული საკითხი იუსტიციის საბჭოში, როდესაც თქვენ ერთ ორ ხმაში ერთად საუბრობდით იმაზე, რომ იქ არის პრობლემები. დღეს თქვენ და გიორგი მიქაუტაძე განცხადებებში ერთმანეთს ემთხვეოდით. ეს უცნაური ამბავი იყო. აი თქვენ როგორ ახსნით ამას, თუნდაც ანას გადასახედიდან? ანამ ძალიან კარგად იცის კანონში დაწერია. კანონის ინტერპრეტაცია მე არ მომიხდენია. მაშინ თუ ჩამოვთვალოთ ყველა, ხო? ასე საჯარო და ხმაურიანად იქნებ თქვენგან არელოდა ამ ყველა. რა თქმა უნდა, დაახლოებით 8-9 თვის განმავლობაში მე ვიყავი ჩუმად. ეს არო დაწቀბულა გუშინ წინ მისი პოლიტიკური საქმიანობა. მან პოლიტიკური საქმიანობა დაიწყო გასული წლის შემოდგომაზე, მისი აქტიურობა, მე მინდა გაგახსენოთ, ჯერ კიდევ როდესაც უკვე დაიწყო ინფორმაციის გავრცელება მედიაში, თუ ვინ შეიძლება აფინანსებდეს მას, როგორ საბჭოს წევრებს აფინანსებს, ვინმე არა, რა თქმა უნდა, როგორ პოლიტიკოს, ხო? ამაზე დიდი ხანია უკვე საუბარი მიდის და თვითონ როგორ პოლიტიკოსი სხვადასხვა გადაცემებში უკვე გამოდიოდა პოლიტიკური ხედვებით. ეს ყველა ძალიან კარგად იცის. მე არ დამიწყია უცაბედად. 8-9 თვის წინ დაახლოებით, როდესაც საბჭოს ნომაზე მის საკითხი დააყენეს მოსამართლე წევრებმა, მე მასში ჩემი მოსაზრება ვთქვი, რომ მას პოლიტიკური საქმიანობის უფლება არ აქვს. მე მეგონა ამ ხრის განმავლობაში ანატოლიძე მიიღებდა შესაბამის გადაწყვეტილებას. მასთან თუ ჰქონდათ პირადი საუბარი, კომუნიკაცია? არა, პირადი კომუნიკაცია ფიზიკურად ვერ მექნებოდა ასეთ თემებზე. მე ვერ მივიდოდი ანატოლიძესთან და ვერ დაუსვამდი შეკითხვას, ვინ აფინანსებს შენს მოძრაობას. ასეთი თემებზე მე პირადი საუბარი ვერ წარმომიდგენია და მე არ მგონია, რომ მეგობრობით უნდა გადაწყდეს ასეთი მნიშვნელობის თემები. კი ბატონო, შეიძლებოდა მეგობრობითაც გადაწყვეტილიყო და შეიძლებოდა საზოგადოებას არაფერი გაეგო, მაგრამ ეს იქნებოდა ცუდი. იმიტომ რომ საჯარო მნიშვნელობის თემაა, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეხება იუსტიციის მაგ საბჭოს არამოსამართლე წევრს, რომელიც სასამართლო ხელისუფლების, ანუ კონსტიტუციური ორგანოს წევრია, და მეორე მხრივ იმ ადამიანს, რომელიც პოლიტიკაში მოდის და აქვს სერიოზული გეგმები. ამ ორივე კონტექსტს ძალიან დიდი დატვირთვა და მნიშვნელობა აქვს. საზოგადოებამ ღიად უნდა იცოდეს ის გამოწვევები, რაც წინაშე ჩვენ ვართ, მას თუ უნდა კონსულტაცია ჩემთან მოსულიყო, არასოდეს ჩემთვის მას არაფერი არ უკითხავს, რომ მეკითხან, აი ნაზი, ჩენი აზრი რა არის ამასთან დაკავშირებით? ხომ არ იქნება რაიმე ტიპის დარღვევა ან რაღაცა ასეთი, არ ვიცი. რაიმე კომუნიკაცია მისი მხრიდან უნდა ყოფილიყო, მე არც არ წავსულარ. მე ისე ვიქوار სადაც ვიყავი, ისე იმ საქმიანობას ვაგზავნე. მან გადადგან აბიჯი და წავიდა, თუ ვინმე სჭირდებოდა კონსულტაცია, კომუნიკაცია ამ თემაზე, მას სჭირდებოდა. ეკითხა, მე სიამონები დაველაპარაკე. ნაზი, თქვენ ამბობთ, რომ არ გამორიცხავთ, რომ აუდიტის სამსახურმა შეიძლება შეიძლება სწავლოს მისი მოძრაობის დაფინანსების საკითხი. ძალას შეტოვებთ ასეთ მოსაზრებას. ეს დღეს დასმული შეკითხვა იყო, რომელზეც მე ამ შემთხვევაში ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძალიან კვალიფიციური და კომპეტენტური ადამიანები არიან ამ სფეროში, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები ძალიან კარგად, ძალიან კარგი ექსპერტიზა აქვს სწორედ ამ მიმართულებით, თუნდაც ფინანსებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ სუბიექტებთან დაკავშირებით. ეს ჩემი პრეროგატივა დღეისათვის ნამდვილად არ არის, მაგრამ დიახ, რა თქმა უნდა, გამორიცხული არ არის, იმიტომ რომ კითხვა ჩემი მხრიდან ძალაში დარჩა. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრს არ აქვს უფლება ერთი ლარის კი მიიღოს რაიმე ტიპის ანაზღაურება. მას ჰქონდა ოფისი, მას ჰქონდა ანაზღაურება და ყველა ეს ანაზღაურება საბჭოში, მაგრამ მის მოძრაობაში მე არ ვიცი ჰქონდა თუ არა ანაზღაურება. მას ჰქონდა ოფისი, ყავდა თანამშრომლები, აქვს დღესაც ეს ყველაფერი. ამ კითხებზე მას უნდა ეპასუხა და ისე წავიდა თანამდებობიდან. ამ ყველაზე მნიშვნელოვან კითხვას პასუხი არ გასცა და თანაც მნიშვნელოვანი, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭო უნდა იყოს თავისუფალი პოლიტიკური გავლენებისაგან. მნიშვნელობა არ აქვს ეს ვინ იქნება. შეიძლება თქვენ მოგეჩვენათ, რომ მიქაუტაძეც იგივე საუბრობდა, დღეს კი არ მოგეჩვენათ ეს ასე. აბსოლუტურად გეთახმებით. ერთადერთი შემთხვევა მახსენდება, სადაც მას და თქვენ ჰქონდათ ერთი და იგივე პოზიცია. მაგრამ მხოლოდ მე და მიქაუტაძეზე ნუ საუბრობთ ამ შემთხვევაში. არასამთავრობო ორგანიზაციებიც იგივე საუბრობენ. 7 არასამთავრობო ორგანიზაცია. პლუს იმ ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელშიც თვითონ მუშაობდა წლების წინ, საის თავმჯდომარეობაც იგივე თქვა და მოუწოდა მას. ასევე პრეზიდენტმაც იგივე თქვა. ეს არ არის მხოლოდ ჩემი მოსაზრება. ეს რომ მხოლოდ ჩემი მოსაზრება,
ყოფილიყო კი ბატონო, შეგეძლოთ ეჭობის გაგიშდეთ, მაგრამ მე ჩემი საქმიანობით, აი მთელი ამ 3 წლის განმავლობაში არასდროს დათმობაზე არ წავსულვარ და მეგობრობით, დაქალობით, არ ვიცი, გნებავთ კაბინეტებში, გადაწყვეტილება არ მიღე და ეს ძალიან კარგად იცით ანატოლი. თქვენ თვით რომ მისი მხარდამჭერები მოგიწოდებდნენ ამას, რომ დათმობაზე წასულიყავით. არა, ესე მოწოდება არ ყოფილა, მაგრამ მათი რიტორიკა ჩემთან მიმართებაში და რიტორიკაა. მისი მხარდამჭერების თუ მეგობრების, არ ვიცით, იგივე თამარ ჩუგოშვილი ახსენეთ თქვენ. თამარ ჩუგოშვილი სხვათაშორის ბევრი კითხვა გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რატომ ახსენეთ თამარ ჩუგოშვილი? მე რატომ ახსენეთ ეს საიდან? მე ერთ-ერთ გადაცემაში, არ ვიცი, თუ შეიძლება დავასახელო, სხვა მედია საშუალებაში ვიყავი გადაცემაში, სადაც ჟურნალისტმა დაამისვა შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება საბჭოს არამოსამართლ წევრებს. და ჩუგოშვილმა წარსულში დაახლოებით ეს იყო აი იმ პერიოდში, როდესაც 10 კაციანი სია წარადგინეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოდან უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის თანამდებობაზე, ჩუგოშვილი გამოვიდა ინიციატივით და მოითხოვა ხუთი არამოსამართლ წევრის გათავისუფლება. და მე ეს ადამიანი დადიოდა და ყველგან საუბრობდა და ეს იქნებოდაო გამოსავალიო, რაც იყო აი ჩაოლებრივი მკნარი სიცრუე, იმიტომ ამით არაფერი არ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ ისევ იმას არჩევდა ქართული ოცნება, ვინც მას აწყობდა, ხო? ისევ იმას არჩევდა, ვინც მისთვის იყო მისაღები. გამოსავლად რატომ ასაღებდა ამას? ვერ ხვდებოდი და მე მაშინ ვთქვი, მე აი ახლა რამდენიმე დღის წინ, რომ ჩუგოშვილისთვის მე ვიყავი პრობლემა. მან ცოტა ხნის წინ კიდევაც დაადასტურა ეს ყველაფერი გადაცემაში, რომ პრობლემები ექნებოდა ჩემს გამო. პირდაპირ თქვა ეს. ჩუგოშვილისთვის მე ვიყავი პრობლემა თავისი თანაგუნდელებთან, თუ ხელმძღვანელებთან, მე არ ვიცი ვისთან, თუ არ ვიცი სხვა ადამიანებთან, მაგრამ მისთვის მე ვიყავი პრობლემა და ეს იყო მისთვის გზა, რომ მე მოვეშორებინე და ეს გავმარტე მე მაშინ პროაქტიულად. მე ჩუგოშვილისზე ბრიფინგები არ ჩამიტარებია, რომ მე მირეკავ და ამიტომ კითხვა როცა გაჩნდა ჟურნალისტისგან, მე და ამაზე გავეცი პასუხი და ყოველთვის ისე თონდა მას კომუნიკაცია თქვენთან? რა თქმა უნდა, ხო, ეს სატელეფონო კომუნიკაცია და რა სითხოვდა? გაჩუმებას. აი ცნობილ ადგაციანს ისე? არა, არა, მანამდეც. საქმეც მაგაშია, რომ მანამდე. კონკრეტულად რა საკითხზე იყო ეს? ეს იყო ის პერიოდი, როდესაც აი განსაკუთრებით თავდაპირველი მე როდესაც ახალი წევრი ვიყავი, დაიძაბა სიტუაცია და გვენეტაძე იყო ჯერ კიდევ თავმჯდომარე, იყო ძალიან დიდი ხმაური აჟიოტაჟი სხვადასხვა თემთა მიმართებაში და როგორც ჩანს მათ არ მოსწონდათ, ანუ ქართული ოცნების ხელისუფლებას არ მოწონდა ის, რაც იქ ხდებოდა და ჩუგოშვილმა თავის ინიციატივით, თუ სხვების არ ვიცი, მეამდენ ინფორმაცია ცხადი არ მაქვს, მე უფრო მგონია უფრო ეს თავის ინიციატივა იყო, იმიტომ რომ პრობლემები შეექმნა ჩემს გამო, მაგრამ რა პრობლემები, ამაზე არ უსაუბრია და სხვადასხვა ტელევიზიის ეთერში რამდენიმე დღის წინ თქვა ასეთი რამე, რომ მეო მინდოდა სწორი ადამიანი ყოფილიყო სწორ ადგილასო და რას ნიშნავს, სწორი როლი შეესრულებინა უბრალოდ და მისი გადასახედიდან სწორი როლის შესრულება რას ნიშნავს, ეს თქვენ შეგეძლოთ განსაჯოთ და დააკვირდეთ აი იმას, რასაც ისაუბრებს, მაგრამ ჩემთვის ეს იყო მიუღებელი. ამაზე ვუპასუხე ჟურნალისტის შეკითხვას, ეს იყო და ეს გასაგებია და მე გაჩნდა კითხვები, რომ ეს იმასთან მიდის, საერთოდ არ ვიცი, მე ჩუგოშვილის ადმიდის არც ის ვიცოდი, ნაკლებად მაინტერესებს ეს, მინდა გითხრათ. ჩემთვის ეს არის საინტერესო, ვინ არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რა საქმიანობს და რას აკეთებს. ეხლა ანადოლიძე როგორც პოლიტიკოსი ჩემთვის ნაკლებად საინტერესო ამ გადასახედიდან, როგორც საბჭოს წევრი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ ის სტანდარტი აპოლიტიკურობის, რაც კანონით არის დადგენილი და რაც მთავარი ღერძი უნდა იყოს აი ამ ინსტიტუტის, რადგან არამოსამართლე წევრი ხარ, ეს უნდა ყოფილიყო დაცული და არანაირი მაღალი სტანდარტი არ მომითხოვია. გასაგებია. ბოლო კითხვა მაქვს თქვენ თანაზი. ანას შემცვლელი უნდა ყავდეს სავარაუდოდ პრეზიდენტის კვოტით ისევ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანა იყო ხმაურით გამორჩეული, ანუ კრიტიკით გამორჩეული და პირისპირების ძალად შესწევდა ხომ იუსტიციის საბჭოში იმ გადაწყვეტლებისას, რასაც თქვენ ერთად აკრიტიკებდით იმ კლანს? ფიქრობთ თუ არა, რომ ასეთივე მებრძოლი იქნება, ან განწყობით მებრძოლი, ვინც შემოვა იუსტიციის საბჭოში, ეს დაასუსტებს თუ არა თქვენს პოზიციებს ბრძოლაში? მე ისევ იმას ვაკეთებ, რასაც აქამდე ასე ვთქვათ საქმიანობდი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ანადოლიძემ და მე 6 თვით ადრე ვიყავი არჩეული წევრი და მაშინაც იგივეს ვაკეთებდი. ჩემ საქმიანობაში არაფერი არ შეიცვლება, მაგრამ იმედი მაქვს პრეზიდენტი ღირსეულ ადამიანს შეარჩევს. თქვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ შესთავაზეთ ანადოლიძეს მოსვლა და არ მოვიდა. ის უკვე მერამდენე გადაცემა, მე მგონი მესამეა უკვე, რომ ის ჩემთან ერთად დებატებში ამბობს, რა თქმა უნდა, უარს ეს სრულიად გასაგებია ჩემთვის, იმიტომ რომ ძნელია უპასუხო იმ კითხვას. მისი არგუმენტი იყო, რომ მას დაგეგმილი აქვს აღამო სხვა გადაცემაში მიდიოდა. და პლუს ამას მინდა მის თანაგუნდელებსაც უთხრა თქვენი ეთერიდან და ქალბატონ ანასაც აქედან, რომ აი ალეკო ელისაშვილს უსმენ ეს დღეები, აი გააშმაგებით საუბრობს ყოველდღე ჩემზე და
მე მოუწოდებ მათ რომ სხვა არამეზე ილაპარაკონ, სხვა საქმეს მიხედონ და ალეკოს მინდა უთხრა რომ მე იმდენი დაძაბულობა გამოვიარე იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და იმდენად სერიოზული დაბრკოლებები გადავლახე, იმიტომ რომ მე მოსამართლებთან მიწევ და ოპონირება და არა ჩაოლებრივ მოსამართლებთან, არამედ იმ მოსამართლებთან, რომლებთან ხელში მთლიანი მართსაჯულება დღეისათვის და არ შემშინებია მათი და არც ახლა მეშინენ და ალეკოს რიტორიკა, ეს წამოსროლილი ფრაზები ზედაპირული, რომ ძალიან კარგად რომ ჩანს რომ სასამართლო თემასთან მიმართებაში საერთოდ არანაირი ცოდნა არ გააჩნია და საერთოდ გულიტიშვილი რომ შეხვდეს შეიძლება ვერ იცნოს ამ ადამიანმა ტელევიზიით ყავს მხოლოდ ნანახი და სხვები კიდევ ესე გვარები როგორ დააკავშიროს ერთმანეთთან იმასაც ვერ ხვდება მე არ მავნებს არაფერს უბრალოდ პოლიტიკოსები თუ არიან მიხედონ თავის საქმეს და სხვა საქმეზე გააგრძელონ ასე ვთქვათ საუბარი და ჩემთან ოპონირება თუნდაც მობრძანდეთ ეთერში ვისაუბროთ ჩვენ სიამოვნებით დაგითხობთ ეთერს ნაზი თქვენს ოპონენტებთან ერთადაც იმიტომ რომ ეს არის მაღალი საჯარო ინტერესის თემა დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი მადლობა რომ გაგხარდა ღია ხარ საჯარო განცხადებებისთვის